ჰგავს თუ არა მომხრეები ოპოზიციაში მიხელ სააკაშვილის გეგმას და როგორია მართველი გუნდის შეფასება. ეკლესიის და პატრიარქის შეურაცხყოფა, ფარული ჩანაწერები და პოლიტიკური შეფასებები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17-ზე. მიხელ სააკაშვილი გადატრიალების გეგმაზე საუბრობს და ამბობს, რომ ეს გეგმა ოქტომბრამდე უნდა შესრულდეს, არჩევნები კი დროებითმა მთავრობამ ჩაატაროს. სააკაშვილს მაგალითად მოჰყავს აჯანყებული მაიდანი და ქვეყნიდან გაქცეული იანუკოვიჩი. ოპოზიციის ნაწილი სააკაშვილის გეგმას არ იზიარებს, ნაწილი დეტალებზე საუბრისგან თავს იკავებს. სახელისუფლებო გუნდისთვის კი ის, რასაც მიხელ სააკაშვილი წერს, პირდაპირი მოწოდებაა სახელმწიფო გადატრიალებისკენ. სოფო ბერიძია თემით პირდაპირ ეთერში. წარსულის გათვალისწინებით რევოლუციის მიმართ სააკაშვილის ინტერესები არ გაკვირვებია სახელისუფლებო პარტიას. ქართული ოცნება ამბობს, რომ ის, რასაც ვივამედის პატიმარი წერს, პირდაპირი მოწოდება გახლავთ სახელმწიფო გადატრიალებისთვის. ქართული ოცნებისთვის ერთგვარად გასაგებიც კი არის ნაციონალური მოძრაობის პატიმარი ლიდერის პოზიცია, რადგან მართველი პარტია ამბობს, რომ არჩევნებში მოსალოდნელი მარცხის გათვალისწინებით მათ ესმით, რომ ოპოზიცია ძირითად იმედებს ამყარებს სწორედ ქვეყანაში არეულობაზე. მიხელ სააკაშვილს კი ვიწრო პარტიულ ინტერესებში მისი პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ამხელს. მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მოქმედი ლიდერები ცდილობენ ამტკიცონ, რომ ხელისუფლების ცვლილების გზას არა არეულობაში, არამედ სწორედ არჩევნებში ხედავენ. თუმცა უახლოესი წარსული კარგად აჩვენებს, რომ ნაციონალური მოძრაობა აკეთებს იმას, რასაც სააკაშვილი მათგან ითხოვს. ახლა ჩვენთვის მთავარია ერთიანობა, ერთიანი მოქმედება და ჩვენი ერთიანობით, სიმტკიცით და სიმშვიდით ბიძინა ივანიშვილის რუსული მთავრობის გასტუმრება და მისი ჩანაცვლება მრავალპარტიული კოალიციური ხელისუფლებით. მას აქვს თავისი მოსაზრება, ეს არ ნიშნავს, რომ პარტია ახალში მის მოსაზრებას ვეთანხმებით. ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, ფუნდამენტალურად განსხვავდება ჩვენი პოზიციები. მიხელ სააკაშვილი საუბრობს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებიდან გამომდინარე. მანამ სანამ შენ ხალხს არ თავაზობ დაპირებას, როგორი ქვეყანა იქნება ხოცების შემდეგ, რევოლუციისკენ ხალხის დაძახება არჩევნების გარეშე მოდი დავამხოთო, დამაჯერებლად ნაკლებად გამოიყურება. შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ისეთ რაღაცას გადააბიჯეს ხოცებმა, ხალხმა შეიძლება მაინც ხნას ყველაფერი, მაგრამ ჩვენი მხრივ ოპოზიციის მხრიდან პასუხისმგებლობა იქნება ის, რომ ან უთხრათ არჩევნებამდე, როგორ ქვეყანას პირდებით ქართულ ხალხს, ან არჩევნებს დაველოდოთ, რომ არჩევნება დაალაგოს ოპოზიციის შიგნით კონფიგურაცია, ვის რა წილი ექნება ახალ მთავრობაში. დღეს სააკაშვილი ლაპარაკობს ახალ ანტიროსულ განწყობებზე, როდესაც იანუკოვიჩთან ყველაზე მეტი სიახლოვე აი ამ თვალსაზრისით სწორედ სააკაშვილს გააჩნია. რაც შეეხება თბილისის მეიდანიზაციას, ანუ სისხლის ზღვრას, როგორც პოლიციელების, ასევე მომიტინგეების, ახალგაზრდების ხოცვა, ჟლეტვას, ეს არის მისი სტილი, მისი იდეა, მისი სტრატეგია და ეგ არის მთავარი, ყოველთვის მთავარი იყო შეთქმულთა შორის საქართველოს წინააღმდეგ. ეს არიან ადამიანები, ვინც ხელისუფლებაში მოსვლის მიზნით, რა თქმა უნდა, ყველა ბინძურ საქმეზე მოაწერენ ხელს. და სწორედ ახლა ეს არის, რომ რამენაირად არჩევნებამდე არ მივიდეს საქმე, იმიტომ იციან, რომ და ეს იცოდნენ კარგად ადრეც, რომ არჩევნებში მათ წარმატების შანსი არ აქვთ. გამომდინარე აქედან სწორედ აქაური რადიკალები და მათი გარკვეული მხარდამჭერები საზღვარგარეთიდან ცდილობენ, რომ პროცესების რადიკალიზაცია მოახდინონ. სააკაშვილმა, როგორც მას ჩვევია, დაანონსა რევოლუცია. ამ რევოლუციაში თავის ინსტრუმენტად, როგორც ვაცხადებდი, დაასახელა დროებითი მთავრობა და გახსოვთ ეკა გიგაური და ნინო ლომჯარია, რო ქმნიდნენ სწორედ ამ დროებით მთავრობას ერთ-ერთ მიტინგზე გაცხადებულად. რაც შეეხება თავად მიხელ სააკაშვილის ოცნებებს, მე მგონი ძალიან ჯანმრთელად არის უკვე და ამის შესახებ განცხადებაც გააკეთა და დროა დაუბრუნდეს თავის დანიშნულების ადგილს და გადავიდეს შესაბამის საშუალო აღსრულების კოლონიაში და არ უნდა იჯდეს ორ პალატიან საავადმყოფოში იმისთვის, რომ იქ ოცნებები და ილუზიები გაეხსნა. ამ რეალობაში კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური თბილისში მიმდინარე აქციების ორგანიზატორებს მიმართავს და ეუბნება, რომ დესტრუქციული გეგმების განხორციელების შემთხვევაში სამართალდამცავი უწყებების მიერ გატარდება მყისიერი სამართლებრივი ღონისძიებები, რათა არ მოხდეს მოვლენათა ესკალაცია, გამოირიცხოს ქვეყანაში არეულობა, სამოქალაქო დაპირისპირება და შენარჩუნდეს მშვიდობა.
პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. Რევოლუციის სურვილი სააკაშვილისგან არ უკვეთ მართველ გუნდში. Შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ რევოლუციურ და სახელმწიფო გადატრიალების გეგმებზე არავინ არ უნდა იოცნებოს. Ძეზე ხარცი ოცნებულ ახლეს მისი ამ საუბრებიდან გადატრიალება შევარდნა, გამოვარდნა, გადატრიალდნენ, განმოტრიალდნენ თავის ოფისებში თუნდაც და დაანებონ პარლამენტს და სახელმწიფო უწყებების შენობებს თავი. გავრცელებულ ფარულ ჩანაწერზე, რომელშიც ნიკა გვარამია და ნიკა მელია ფიგურირებენ და ქრისტიანობას, ეკლესიას და საქართველოს პატრიარქს დასცინიან, კომენტარი გააკეთეს პარტია ახალის ლიდერებმა, რას აცხადებენ ნიკა გვარამია და ნიკა მელია, ამას მაკა აბულაძე მოგვეყვება. ორი ნიკას პარტიაში დღეს ორივე ნიკა ამტკიცებდა, რომ გავრცელებული ფარული აუდიო ჩანაწერები მათთვის არასერიოზულია, ფაბრიკაცია და სიმართლეს არ შეესაბამება. მთავარი გმირები, რომლებიც ჩანაწერების მიხედვით ხან სპორტსმენებს და ხანაც პატრიარქს აყენებენ შეურაცხყოფას, ამბობენ, რომ ხელისუფლება მათ უკანონოდ უსმენს, შემდეგ კი მათსავე საუბარს ცუდად ამონტაჟებს. და ეს ფარული ჩანაწერები, რა თქმა უნდა, არის წარმომრეობითი ხელისუფლების ხელწერა და გონია თუ ამით გავლენ ფონს, ოდესაც უკანონოდ უსმენენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს. მე ვფიქრობ, ვინც ეს მოისმინა, ოდენა ყურადღებით მაინც, ვისაც აქვს საღი აზრი შემორჩენილი და ობიექტურობა, ნათლად დარწმუნდება, რამდენად არის დამონტაჟებული ყველაფერთან. ერთი არის რომ უკანონოდ უსმენ, მეორე რომ შეხავ მე ამ უპასუხოდ მოპოვებულ მასალას, ხო? სამარცხვინო ამბავია, რასაც ხელისუფლება აკეთებს. ჯერ ერთი არის ფაბრიკაცია, აბსოლუტურად ყველა. მე არის უკანონოდ სადღაც რაღაცა დამონტაჟებული კომპიუტერში შესული და ასე შემდეგ მოსმენილი. სირცხვილია ამაზე საუბარიც, ჩემი აზრით საერთოდ. უკანონო ჩანაწერების განხილვა, ფაბრიკაციებში შესვლა. არავის ეს არ აინტერესებს. ჩავლილი აქვს ამ მატარებელს, ქართული ოცნების მატარებელი. გასულია სადგურიდან და მიდის მოუსავლეთში. დროზე ჩამოხტნენ, იმიტომ რომ ეს ცუდი მატარებელია ძალიან. მმართველი პარტიის წევრებს ნაციონალურ მოძრაობას მხოლოდ ფორმალურად გამიჯნულებისგან დიდი ხანია აღარაფერი უკვერთ, მათ შორის არც ფარული გეგმები. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ ეს მათი უცვლელი სტილია, შეტევა, დისკრედიტაცია და მორალური ტერორი ყველას მიმართ, ვინც მათ არ ეთანხმებათ. ქართული ოცნებიდან ოპონენტებს შეუთვალეს, რომ მათი გეგმები გაშიფრულია, ხელისუფლებაში რევანში დაბრუნების მცდელობა კი ფიასკოსთვის განწირული. ყველას ლანცხავენ. არ დარჩა ადამიანი, არ დარჩა ჩვენი საზოგადოების არც ერთი ნაწილი, რო არ იყოს ამ ადამიანების პირიდან გალანძღული, გათილიკებული. და მაშინ რისთვის უნდათ ეს ხელისუფლება? რისთვის მოილტვიან ხელისუფლებისკენ? რისთვის უნდათ ეს ძალაუფლება? აი, კითხვა შეიძლება რიტორიკურია, რისთვის უნდათ ძალაუფლება? ვინ უნდა მართონ ამ ქვეყნის სათავეში, რომ ეს ფარისეველი ადამიანები მოდიან აქ ქაშვეთთან პირჯვარს იწერენ, როცა ჭირდებათ მიტინგების დროს? მერე ჩაიკეტებიან სათავის სოროში, სადღაც ბნელ სოროში, და ლანძღავენ პატრიარქს, ლანძღავენ ეკლესიას, ლანძღავენ ყველას და ყველაფერს საერთოდ. მერე გარეთ გამოვლენ პირჯვარს გადაიწერენ ესეთი რა ქვია მადლიანი ხელით ბჭყალებში, რა თქმა უნდა. მათი დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ, ოჯახური ფასეულობების, ტრადიციების მიმართ არის აბსოლუტურად მიუღებელი. ამ დამოკიდებულებაში, ამ სიტყვებში, ამ ქილიკში ნამდვილად კიდევ ერთხელ ჩანს, რომ მათი გადაწერილი პირჯვარი ეს არის ჩვეულებრივი ფარისევლობა და სიყალბე. ყველა მიცის, რომ ეკლესია არის გარკვეული ინსტიტუტი, რომელზეც საქართველოს დამოუკიდებლობა, ერთიანობა დგას და დღემდე ეკლესიის აი ამ ტრადიციამ, გამაერთიანებელმა რესურსმა მოიტანა საქართველო დღემდე. ეს არის მთავარი ერთ-ერთი შეტევის სამიზნე, ეს უნდა მოირყეს სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებთან ერთად. ბოლო ორი დღის განმავლობაში რამდენიმე ფარული აუდიო ჩანაწერი გავრცელდა. საუბრის შინაარსი ძირითადად აქციების ორგანიზებას, საპროტესტო მუხტის გამწოვებას, ადამიანების ბულინგს და ამ ყველაფრის საკუთარი პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოყენებას ეხება. ჩანაწერების ავთენტიკურობა ჯერ დადგენილი არ არის. მადლობა მაკა აბულაძეს. ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით კომენტარები გააკეთეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. სახელისუფლებო გუნდის ლიდერები აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური ძალების ხელწერა უცვლელია, მიზანი კი რევანში ხელისუფლებაში დაბრუნება.
სამწუხაროდ რას მოვისმინეთ ახლა ამაზე ალბათ შესაბამისი უწყებები თუ იქნება ჩვენი ქონდებარი ჩვენ დავისკათ ალბათ მოკლევას და შემდეგ გამოძიება თუ საჭირო იქნება გამოიკვეთება დანაშაული სამწუხაროდ რასაც ვისმენდით პირდაპირ ჩანდა ახლა იქ კიდევ ერთხელ ეს ავთენტურობა დასადგენია პირდაპირ არ მეტო რომ ცებულობის ფორმაში თქვა ეს ესეა ნამდვილად და ანუ სასას ვისმენდით საშინელება ნაციონალურ მოძრაობას რა დამოკიდებულება აქვს ეკლესიასთან ყველამ ვიცით რა დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანებს ასევე განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებთან ეს ყველამ ვიხილეთ ხო და საერთოდ რაზე არის საუბარი ანუ ადამიანებს აწამებდნენ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით განსხვავებული აზრის გამო შესაბამისად საზოგადოებისთვის აქ უცხო არაფერი არ არის კიდევ ერთხელ ვამბობ ესენი არიან ბოლშევიკები რომლებსაც ამჟამად აქვთ მოხვეული ევროკავშირის დროშა და ცდილობენ საზოგადოებას თავი მოაჩვენონ ანგელოზებად არა და სინამდვილეში ეს ადამიანები წარმოადგენენ იმ რეჟიმს რომელიც აწამებდა ადამიანებს და ამის უამრავი მტკიცებულება არსებობს და ასევე ეს არის ის რეჟიმი რომელმაც დაამკვიდრა რომ სისტემას უხლება ჰქონდა რომ გაეუპატიურებინა ადამიანები. ესენი არიან დაჯგუფება რომლებიც ყველაფრის მკადრებლები არიან. თუ კი რაიმე სიბინძური არსებობს, თუ კი რაიმე ბოროტება არსებობს, შეიძლება ყველაფერი იკადრონ, ყველაფერი გააკეთონ. ასეთები იყვნენ, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, გამოირჩეოდნენ ძალიან დიდი ბოროტებით. უდიდესი სიბინძურით, რასაც აკეთებდნენ და როგორი დამოკიდებულებაც ჰქონდათ ქართველი ხალხის მიმართ და დღესაც არ შეცვლიან, იგივეს აგრძელებენ, რაც არ უნდა სახელები გადაირქვან, ხო? ეს ადამიანები თავიანთი შინაგანი წმენით, სამხედველობით, იგივე ადამიანები რჩებიან, იგივე მეთოდებით, დღეს უბრალოდ ნაკლები შესაძლებლობები აქვთ და რაც გააჩნიათ, იმით ყველაფერ სიბინძურეს კადრულობენ და აკეთებენ. ეს არის მათი დამოკიდებულება სარწმუნოებაზე, საპატრიარქოზე, წარმატებულ ადამიანებზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველთვის დამარცხებული იქნება ფაშიზმი, ყოველთვის დამარცხებული იქნება რადიკალიზმი. რა შეეხება ამ ფარულ ჩანაწერს, საინფორმაციო სააგენტო 4G-მ გავრცელა, მასალის ავთენტიკურობა დადგენილი არ არის სააგენტოს მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ ფარულ ჩანაწერებში. ნიკა მელია, ნიკა გვარამე და აკაკი მინაშვილი ქრისტიანობას, ეკლესიას და საქართველოს პატრიარქს დასცინიან. ვაფშე არ არის ეგაცა იგიწერია. ხო და რა თუ დაახლოებით დასავლეთი ცოტა ისა ტერმინოლოგიურად ისე ქრისტიანული არა ეს რა გავწერო საქართველოს დასავლური ქრისტიანული კულტურის ნაწილი რა გადაგაჭიროთ რა ყველა ერთად მოლაპარაკოთ ერთად თუ მაინდა რომ ეს ქრისტიანობა მინდათ ეგრე გავაკეთოთ არა მაგათი მაგათი ფურობს რაღაცაზე მაიმუნი არა ხაცო ფლაირი დაიბეჭდა იმია მეორის როცა ფუცხე არა საქართველოს დაფეგა ბოლში ეგა ეგერ ორიგო დაფეგები ტირაჟი არა რა სიტყვი ხალხო ტირაჟი რაღადგინა ტალოცა პატრიარქ აუდიტი ჩატარდა ეს გამარტული გლეხის მართველი პარტია ფეხბურთელებზე შეტევას მკაცრად გმობს მათი თქმით ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი თამაშის წინ პოლიტიკურ პროცესებში სპორტსმენების ჩართვა დაუშვებელია. ასეთია შეფასებები იმ ფარულ ჩანაწერზე, სადაც ოპოზიციის წარმომადგენლები ფეხბურთელს, რომელმაც მათთვის სასურველი განცხადება არ გააკეთა, შეურაცხყოფას აყენებენ. მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ ისტორიული მატჩის წინ ფეხბურთელების დამცირება იმას ნიშნავს, რომ ოპოზიციის კონკრეტული წარმომადგენლები არც ქართულ ფეხბურთს და არც საქართველოს არ გულს შემატკივრობენ. ოპოზიციის მიზანი არის ერთადერთი რა, რომ ბულინგით იქნება თუ ასე თქვათ დამონათების სხვადასხვა ხერხებით მოახდინონ საზოგადოების ცნობილი სახეების მობილიზება მათ სასარგებლოდ. წამსვლელები არიან ნებისმიერ შეურაცხყოფაზე, ნებისმიერ შანტაჟზე, სულ მცირე იმას მაინც მიაღწევენ, რომ გაგაჩერებენ და შენი აზრის, ალტერნატიული აზრის გამოთქმის საშუალებას არ მოგცემენ. ეს არის ის, რითაც ნაციონალური მოძრაობა მართავდა ხელისუფლებას ადრე და დღეს სოციალური ქსელები განვითარებულია, კრიტიკული მედია, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური არსებობს, რა თქმა უნდა მისი მეშვეობით ახერხებენ ადამიანებზე, სპორტსმენი იქნება თუ სხვა წარმატებული ადამიანი, მასზე ასე ზემოქმედებას. თითოეულ ფეხბურთელზე, უმრავლესობაზე მიმდინარეობს ყოველდღიური ინტენსიური ფსიქოლოგიური ზეწოლა, ფსიქოლოგიური ტერორი და ამას ორი მიზანი აქვს.
პირველი ერთი როგორმე იქნება მოიზიდონი პოლიტიკურ ველზე სადაც თვითონ ფოგინებენ და მეორე მიაჩნიათ რომ ფსიქოლოგიურად უნდა იყოს ჩვენი გუნდი დაცემული რომ წარმატება არ ქონდეთ იმიტომ რომ აღფრთოვანებულია საქართველო პოზიტიური განწყობა არ უნდა სუფევდეს საქართველოში შეურაცხყოფა ის რაც მოვისმინეთ არის ის რეალობა რაც ამ ადამიანებს შინაგანად გააჩნიათ ბულინგი არის საჯარო აქტი ადამიანები ერთმანეთში რას ლაპარაკობენ ეს ბულინგად ვერ შეფასდება სიმართლეც რო იყოს ბულინგი არის საჯარო აქტი უნდა ვიცოდეთ ტერმინები ცოტა ჟონგლიორობთ რას ნიშნავს ეს ტერმინები ფეხბურთის ეროვნულმა ნაკრებმა ჩვენს ქვეყანას მოუტანა უდიდესი გამარჯვება და უდიდესი სიხარული და მათ გვაჩვენეს სწორედ რამდენის მიღწევა შეუძლია ჩვენს ქვეყანას ერთიანობით. ეს არის ის მაგალითი, რომელიც უნდა აეღო ხელისუფლებას და არა ძალადობის და სამოქალაქო დაპირისპირების მოწყობის მცდელობა, რასაც ეწინააღმდეგება საქართველოს ყველა საღათმოაზროვნე პატრიოტი მოქალაქე, ერში თუ ბერში, სპორტსმენი თუ მუსიკოსი. მიზანმიმართულ ძალადობა დაფასებენ მართველი გუთში იმ კამპანიას, რომელიც ქართული ფეხბურთელების წინააღმდეგ მიმდინარეობს. მათი თქმით, სპორტსმენებზე შეტევა და ფსიქოლოგიური წნეხი გრძელდება იმისთვის, რომ გამჭვირვალობის კანონ პროექტთან დაკავშირებით ღიად გამოხატონ უარყოფითი პოზიცია. მიმდინარეობს აქტიური ზეწოლა. პირველ რიგში ეს არის ფსიქოლოგიური ზეწოლა, იმიტომ რომ იმ ადამიანებს, რომელთა აზრსაც რომელიმე სპორტსმენი შეიძლება არ იზიარებდეს, არა წყობთ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა და ისინი ცდილობენ რომ განახორციელონ პირდაპირ ფსიქოლოგიური ტერორი ადამიანებზე რომლებიც არ იზიარებენ მათ აზრს ნაციონალური მოძრაობა არის ბოლშევიკური მოძრაობა და ევროკავშირის დროშის ქვეშ ცდილობენ განახორციელონ თავიანთი ბოლშევიკური იდეები და ჩვენ ვიხილეთ უკვე არაერთი ზეწოლა სპორტსმენებს. არა მხოლოდ ფეხბურთელების მიმართ, წარმატებული ადამიანების მიმართ მიმდინარეობს მიზანმიმართული ბულინგი, შეურაცხყოფა, ძალადობა. ეს რა თქმა უნდა დასაგმობია და კატეგორიულად მიუღებელია ამგვარი ქმედებები. ჩვენ ნახეთ თუნდაც ქუჩა კვარაცხელიას მიმართ გაკეთებული განცხადებები, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს. ქუჩა არის ჩვენი საამაყო ადამიანი, ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი არის, ვარსკვლავი არის ამომავალი და ზოგადად საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებზე ეს დამოკიდებულება, ეს განცხადებები, ესე იგი როგორი მიდგომა აქვს, რომ თუ შენ არ ემხრობი მათ მოსაზრებას, ხარ ქვეყნის მოღალატე, ხარ მტერი, აი უბრალოდ წარმოუდგენელია. ამ დამოკიდებულებას და ამ მიდგომებს საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს ევროპულ ღირებულებებთან და არანაირი კავშირი არ აქვს დემოკრატიასთან. ეს არის ჩვეულებრივი ფაშიზმი და როგორც 9 მაისს იქნა გამარჯვება ფაშიზმზე, ისე იქნება ყოველთვის გამარჯვება რადიკალიზმზე. საპროტესტო აქციებზე გამოვლენილ კანონდარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით 8 და 9 მაისს სამართალდამცველებმა 6 ადამიანი დააკავეს. საქმე ეხება პოლიციელზე თავდასხმას და ნივთის დაზიანების ფაქტს. მიმდინარე გამოძიების შესახებ განმარტება შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა. ჩვენი დანაყოფი განსაკუთრებულ დაავლებათა დეპარტამენტს დანაყოფდა პოლიციური ძალები. ეს არის გაცვლილი და ასე ვთქვათ, აღჭურვილი როგორც ევროპული ქვეყნებშია. მე დაუთხრა ყველას იმ ახალგაზრდებს, იმ ბავშვებს, რომლებიც შეიძლება ჩემი შვილის ხელებიც არიან და უფრო პატარებიც შეიძლება სამწუხაროდ, რომლებიც პოლიციებზე თავდასხმა, ქვების სროლა, ყველა კარგად ნახეთ ის შურდულებს, შურდულით იმ პატარა რკინის ბურთულების სროლა და მოუწოდებთ მათაც რომ ყველას, მით უმეტეს მათ, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელებს და ბრჭყალებში ლიდერებს, რომლებიც აქეზებენ ამ ბავშვებს და უნებიან ეს გააკეთეთ, დავალებებს აძლევენ, თუმცა რატომაც როცა იზაბება სიტუაცია, ეს ადამიანები ქრებიან. კი ბატონო, გამოხატონ, სიტყვის თავისუფლება ჩვენთან დასულია, აქცია ჩაატარონ, თუმცა არ უნდა გადავიდნენ ზღვარს. და მე და ხაზი გავუსვა, მაქსიმალურად ვცდილობთ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამ ბავშვებს გაუფრთხილდეთ. არ გამოიყონთ ის საშუალებები, რის გამოყენებაც შეგვიძლია კანონით. რაც შეეხება დაკავებულებს, ნუ ჩვენ გამოძიება ისე დაწყებული გვაქვს, რაც გამოაშკარავდა ეს 6 ადამიანი, ამის დაკავება მოხდა. ვაგრძელებთ გამოძიებას, კადრები ძალიან ზღვა კადრები ასე ვთქვათ, ვამუშავებთ ინფორმაციას ასევე. რახენა გამოდერ თუ კიდე გამოიკვეთება დანაშაულის ნიშნები, რა თქმა უნდა, მოხდება მათზეც ასევე დაკავება სხვა პირების.
ექვსი ადამიანის დაკავების შესახებ განცხადება გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროში თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა. საზოგადოებას გააცნო აქციებზე გამოვლენილ სამართალდარღვევების კონკრეტული ფაქტები. სულხან თამაზაშვილმა განმარტება გააკეთა ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში მიმდინარე გამოძიების შესახებ. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლით, რაც გულისხმობს სტრატეგიული ან განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის ხელში ჩაგდებას ან ბლოკირებას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას ან მასში მონაწილეობას, ჯგუფური მოქმედების ორგანიზებას, რომელიც უხეშად არღვევს საზოგადოებრივ წესრიგს ან დაკავშირებულია ხელისუფლების წარმომადგენლის კანონიერი მოთხოვნისადმი აშკარა დაუმორჩილებლობასთან, ან რომელმაც ტრანსპორტის დაწესებულების ან ორგანიზაციის მუშაობის შეფერხება გამოიწვია. გამოძიების ფარგლებში გამოიკითხებიან აქციის ორგანიზატორები და პოლიტიკური ლიდერები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პროკურატურასთან ერთად ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პოლიციაზე თავდასხმისა და ნივთის დაზიანების ბრალდებით 6 პირი დააკავა. საპროტესტო აქციაზე მოქალაქეების მხრიდან განხორციელებული ძალადობრივი ქმედებებთან დაკავშირებით მინარე წლის 8 მაისს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში დაიწყო გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლით. ასევე სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლით, რაც ჯგუფურად ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას ან მასში მონაწილეობას გულისხმობს. ამავე კოდექსის 226 მუხლით, რაც გულისხმობს ჯგუფურად მოქმედების ორგანიზებას, რომელიც უხეშად არღვევს საზოგადოებრივ წესრიგს ან დაკავშირებულია ხელისუფლების წარმომადგენლის კანონიერი მოთხოვნისადმი აშკარა დაუმორჩილებლობისაგან ან რომელმაც ტრანსპორტის დაწესებულების ან ორგანიზაციის მუშაობას შეფერხება გამოიწვია. შინაგან საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ მოუწოდებს აქციის მონაწილეებს დაიცვან საზოგადოებრივი წესრიგი, არ გასცნენ შეკრების და მანიფესტაციის კანონით დადგენილ ნორმებს და არ დაუშვან კანონსაწინააღმდეგო ქმედებების განხორციელება. აქციების დაშლასთან დაკავშირებით ელჩებისა და სხვადასხვა ქვეყნის შეფასებებს არ იზიარებენ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები. მათი თქმით, უსაფუძულოა, როდესაც დიპლომატები მომიტინგეთა წინააღმდეგ არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე საუბრობენ. ვახტანგ გომელაურმა საერთაშორისო საპოლიციო ღონისძიებების პრაქტიკის შესახებ ილაპარაკა და თქვა, რომ მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში მანიფესტაციების დაშლის დროს ბევრად უფრო მკაცრ მეთოდებს იყენებენ. ნახეთ ჩვენ იმ ღამეს, ოდესაც პარლამენტის კარებზე დიდი შეტევა ქონდათ მოწყობილი, ახალგაზრდებს ერთი პოლიციელიც არ გამოსულა. ამ შემთხვევაში რომ არ მომხდარიყო შეტაკება და ეს ბავშვები არ დაშავებული ყვნენ, მაქსიმალურად გავითვალისწინეთ. და მეორე დილით ჩვენ ნახეთ განცხადებები ამა თუ იმ აღარ მინდა დავასახელო ელჩების და მათი თქვა ქვეყნების წარმომადგენლების, რომ არაპროპორციული ძალა გამოიყენა პოლიცია. რაც არის ასაცილოა, ნამდვილად ასაცილოა, როცა მათივე ქვეყნებში წყლის ჭავლი კი არა, რა ვიცი, დაწყებული კიდე ეძახ საპოლიციო თქვა ძაღლებით, რეზინის ტყუებით, რაც კანონიერია, კიდე ეძახ მე ხო კანონოთ გააკეთეს ეს, რომელიც მაქსიმალ თავი შევიკავეთ და ამის ფონზე რომ ჩვენ რაღაცა გადამეტებული ძალა გამოიყენეთ პოლიციის დანაყოფებმა, ცოტა სასაცილოა. ეს განცხადებები რაც კეთდება უცხოეთიდან, ეს არის თვალებში ნაცრის შეყრის მცდელობა, თეთრზე შავის თქმის მცდელობა, მაგრამ საზოგადოება ხომ ყველაფერს ხედავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს დასავლეთს იმაზე დიდი მტერი არ ყავს, როგორც თავიანთი წარმომადგენლები, თავიანთი განცხადებები. გამჭირვალობა ვერასდროს იქნება დემოკრატიული პროცესების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. დღეს ახლა ისევ ის ადამიანები საუბრობენ ამ ტონალობით, გვემუქრებიან, ვინც რამდენიმე თვის წინ პირდაპირ მოგვიწოდებდა იმას, რომ ქვეყანა ვერ მიიღებდა კანდიდატის სტატუსს, თუ მაგალითად მიხეილ სააკაშვილი არ იქნებოდა განთავისუფლებული. სულ ცოტა ხნის წინ გვეუბნებოდნენ, რომ ქვეყანა ვერ მიიღებდა კანდიდატის სტატუსს და ეს იყო ევროპისკენ მიმავალი გზის ჩახერგვა და უარის თქმა ევროპულ მომავალზე, თუ ჩვენ სანქციებს არ მიუერთდებოდით და მეორე ფრონტი არ გაიხსნებოდა ქვეყანაში. თქვენ წარმოგიდგენიათ, ჩვენ რო შეცდომა დაგვეშვა და არასწორი ნაბიჯი გადაგვედგა, მიუერთებოდით სანქციებს ქვეყანაში, გაგვეხსნა მეორე ფრონტი. დღეს რა მდგომარეობაში ვიქნებოდით და რა ვითარება იქნებოდა საქართველოში? ვიფიქროთ ჩვენს ქვეყანაზე და მხოლოდ და მხოლოდ სამშობლოზე. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე და ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ხელისუფლების ოპონენტების განცხადებებზე უმრავლესობის ლიდერმა სოციალურ ქსელში დაწერა მამუკა მდინარაძე ოპოზიციის იმ განცხადებებს გამოეხმაურა, რომლითაც ისინი კანონპროექტის სათაურს აპროტესტებენ. შემდეგი დაპირებული თემა. რუსული და ცუდი რომ ვერაფერი მოძებნეს კანონპროექტში, ბოლოს სათაურს ჩაეჭიდნენ. სტიგმატიზაციას ახდენს და ამ სათაურის და სახელის ქვეშ ცოცხალი თავით არ ვიმუშავებთო. უცხოური ძალის ინტერესების გატარება. ეს არის ფაქტის კონსტატაცია მაშინ, როდესაც ორგანიზაცია უცხოეთიდან ფინანსდება.
არათუ სათაკილო არამედ საამაყოა ისეთი დაფინანსებით ისეთივე საქმის კეთება, რომელიც უცხოურ კეთილშობილურ ინტერესთან ერთად ქართულ ეროვნულ საქმესაც ემსახურება. ასეთ შემთხვევაში ორგანიზაცია ამაყად განაცხადებს, რომ მაგალითად ევროპული დაფინანსებით ატარებს ევროპული ინტერესს საქართველოში, რაც ამავდროულად ქართული ეროვნული საქმეა. იდეალური თანხვედრაა, დასამალიც არაფერი პირიქით. სათაკილო, დასამალი და ნეგატიურ კონტექსტში სტიგმატიზაცია მხოლოდ მაშინ ხდება დაფინანსება, როდესაც ის შავბნელ და ანტიეროვნულ საქმეებს ემსახურება. და ბოლო, მოდით ვნახოთ ანალოგიური სფეროს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის რეგულირების როგორი პრაქტიკა ამ სოფლიოში მოქმედდა დაინიცირებულ კანონმდებლობებში. ამერიკის შეერთებული შტატები. სათაური: უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტი. პირის დასახელება: უცხოური პრინციპალის აგენტი. ევროკავშირი. სათაური: მესამე ქვეყნების სახელით განმახორციელებელი ინტერესების წარმომადგენლობის გამჭვირვალობის შესახებ შიდა ბაზარზე ჰარმონიზებული მოთხოვნების დაწესება. პირის დასახელება: ინტერესების წარმომადგენლობის მომსახურების გამწევი. თითოეულმა ევროკავშირის წევრმა სახელმწიფომ უნდა შექმნას რეესტრი ასეთის არარსებობის შემთხვევაში. რუსეთი: სათაური: უცხოური გავლენის ქვეშ მყოფ პირთა საქმიანობის კონტროლის შესახებ. პირის დასახელება: უცხოური აგენტი. გაერთიანებული სამეფო: სათაური: უცხოური გავლენის რეგისტრაციის სქემა. პირის დასახელება: სპეციფიური პირი. ავსტრალია: სათაური: უცხოური გავლენის გამჭვირვალობის სქემის აქტი. პირის დასახელება: უცხო სახელმწიფოსთან დაკავშირებული იურიდიული პირი, უცხო სახელმწიფოსთან დაკავშირებული ფიზიკური პირი. კანადა: სათაური: უცხოური გავლენის გამჭვირვალობის გაძლიერება. განახლებული: კანადის უსაფრთხოებისა და სადაზვერვო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილება. პირის დასახელება: უცხო სახელმწიფოს სახელით მოქმედი ფიზიკური და იურიდიული პირები. საფრანგეთი: სათაური: კანონი უცხოური ჩარევის დასაძლევად. პირის დასახელება: უცხოური პრინციპალის ინტერესების წარმომადგენლები. სლოვაკეთი: სათაური: უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციების შესახებ. პირის დასახელება: უცხოური მხარდაჭერის მქონე ორგანიზაცია. ახალი ზელანდია: სათაური საარჩევნო აქტი, დანაშაულების შესახებ აქტი, კომპანიების შესახებ აქტი. კანონი არ არის ერთიანი კონსოლიდირებული სახით. პირის დასახელება: კონკრეტულად განსაზღვრული არ არის. ისრაელი: სათაური: უცხოური ხელისუფლების მიერ მხარდაჭერელი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ინფორმაციის გამჟღავნების ვალდებულების შესახებ კანონი. პირის დასახელება: უცხოური მხარდაჭერის მიმღები. ამ 10 მაგალითიდან რუსეთის მაგალითს, რომ დასდევენ დიდი რუდუნებით დანარჩენ 9-ში რა ხდება, სტიგმაა, მაგრამ დასალური დემოკრატიული სტიგმაა და კარგია. ცოტა უფრო სერიოზულად თუ შევხედავთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები დასახელებასაც და ფაქტის კონსტანტაციასაც კი არანაკლებ ანდა უფრო მკაცრად უდგებიან. ამიტომ ხوار ჯობია იმის ციტირებას, რა თქვეს ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, ჯერ ის ვნახოთ რა ქნეს და იმით ვიხელმძღვანელოთ, თუ მაინდამაინც მიბაძვა გინდათ. თბილისის ქუჩებში ახალი პლაკატები გამოჩნდა: ფულზე გაყიდულები, ერის მტერი, ნაცების მფარველები და დაქირავებულები. ამ შინაარსის პლაკატები ქალაქის სხვადასხვა უბანში დღეს დილით გააგრეს. ძალადობის ნებისმიერ ფორმას კატეგორიულად გმობს თბილისის მერი კახა კალაძე, აცხადებს, რომ ძალადობას არ აქვს გამართლება. რაც შეეხება ამ თემაზე გაკეთებულ ცალკეულ პოლიტიკურ განცხადებებს, მერს მიაჩნია, რომ მათი შინაარსი კიდე უფრო მეტად ახალისებს ძალადობას. ყველანაირი ძალადობა, ფიზიკური, ფსიქოლოგიური, კატეგორიულად მიუღებელია. როდესაც მამუკა მდინარაძეს ლაჩრულად მოეპარა ალეკო ელისაშვილი, ნახეთ რა განცხადებები კეთდებოდა. ეს ძალიან სახიფათოა, ძალიან ცუდი, არ შეიძლება. როდესაც სალომე ზურაბიშვილი იწყალებს ადამიანს, რომელმაც სადა პოლიციელის ცოცხლად დაწვა და ოპოზიციას სურვილი ჰქონდა, რომ გამოეყვანათ ეს ადამიანი გმირად, აი ეს არის ის კონკრეტული ფაქტები, რომელიც ძალიან მძიმეა, შემაშფოთებელია და რა თქმა უნდა, ჩვენ პოლიტიკოსებმა ყოველას არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება ოპოზიცია. მე მესმის ოპოზიციის წარმომადგენლებს საერთოდ არა დარდებთ ეს ყველაფერი და არა ინტერესებთ, უნდა გავემიჯნოთ ამ ყველაფერს და პირდაპირ უნდა დავგმოთ, ხო, როგორ შეიძლება ან ფიზიკური ძალადობა მოგწონდეს, ან თუნდაც იგივე ფსიქოლოგიური ძალადობა, რასაც ხედავთ ბოლო დღეებში. ძალადობას გმობს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე რატი იონათამიშვილი. ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს აღწერს და აღნიშნავს, რომ გუშინდელ ძალადობის ფაქტებს აუცილებლად გამოიძიებენ. სხვა გზა არც ახლა დარჩათ, ახლაც მსხვერპლი სჭირდება, თორემ რუსულმა მესიჯმა აღარ იმუშავა, წერს იონათამიშვილი.
როგორ დაიწყო ჯერ ფიზიკური, მერე ფსიქოლოგიური ძალადობა და ბულინგი? პირველი იყო ელისაშვილის ვირთხული, მიპარვით თავდასხმა უმრავლესობის ლიდერზე, რაც არ შეიმჩნიეს პირიქით, შეაქეს კიდეც. სატელეფონო ზარებს რაც შეეხება, ასევე პირველი იყო ხელისუფლების წარმომადგენლების ტელეფონების საჯაროდ გამოდება, რასაც მოჰყვა ასობით ზარი და მესიჯი, თუმცა ჩვენ ოპოზიციის წარმომადგენლებივით ტირილი და გოდება არ დაგვიწყია, გვირეკავენო. სხვათა შორის შარშან ასეთ ზარებზე მამუკა მდინარაძემ კაცრად რომ უპასუხა, მაშინ ტევე პირველზე გამოდეს. მდინარაძე გვაგინებსო, წელს აღარ ეტყობა, სხვა უფრო ვაჟკაცური გეგმები აქვთ. და ბოლოს გუშინდელ ძალადობებზე. ამას აუცილებლად გამოიძიებენ, სამწუხაროდ ეს ძალიან სწრაფად არ ხდება, თუმცა პირველი გივით არ გამაძე გვახსენდება, ქათამევით რომ აკლავდნენ თავიანთ დიად რევოლუციურ გეგმებს. სხვა გზა არც ახლა დარჩათ. ახლაც მსხვერპლი ჭირდებათ, თორემ რუსულმა მესიჯმა აღარ იმუშავა და ხალხი აქეთ გვეუბნება, უკან არ დაიხიოთ, ეს თაღლითობა და მავნებლობა არ გაატანინოთო. ეს გვითხრა 29 აპრილს მოსულმა 200,000-ზე მეტმა ადამიანმაც. დიმიტრი ჩიქოვანძე, ლაშა ღვინიანიძესა და გია ჯაფარიძეზე თავდასხმის ფაქტებზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. შეგახსენებთ, გვიან ღამით ნაციონალური მოძრაობის საზოგადოებასთან ურთიერთობის მდივანს დიმიტრი ჩიქოვანს საკუთარი სახლის სადარბაზოსთან, როგორც თავადაცხადებს, თავს უცნობი პირები დაესხნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. გავრცელდა ასევე ინფორმაცია ერთ-ერთ აქტივისტზე ლაშა ღვინიანიძეზე თავდასხმის შესახებაც. გვიან ღამითვე ზურაგირჩი ჯაფარიძის ძმას, გია ჯაფარიძეს, რამდენიმე ადამიანი ფიზიკურად გაუსწორდა. ჩიქოვანი და ჯაფარიძე ხეჩინაშვილის კლინიკაში გადაიყვანეს და სამედიცინო დახმარება გაუწიეს. გამოძიება გუშინ ისედა დაიწყეთ, ყველა ფაქტზე რაც მოხდა. ხა არ შემიძლია პირდაპირ ლაპარაკო ან ეს მოხდა, ის მოხდა. თავდასხმა მოხდა, ადამიანმა მიიღეს დაზიანებები სამწუხაროდ. გამოძიება დაწყებულია. ზალადობა არავის არ მოწვევს არც ოპოზიციონერებზე და არც მოქალაქეებზე, რომლებიც მომიტინგები ახორციელებდნენ, არც ჟურნალისტებზე, თქო თქვენ კოლეგებზე. და მე არ მინახეთ თქვენ ესეთეში, რომ თუ ეს პოსტი ჟურნალისტსაც გაუკეთეს, დაგეგმოთ და გამოსულიყავით და გეთქვათ ბატონო ვახტანგ, გაგზნოთ პასუხისგებლობას. პოსტი ჟურნალისტოს ეწოლა გააკეთა თქვენ დოცენტო, თქო გადავდგეთ რა თქმა უნდა ჩვენს თავრობას, მაგაზოცენტო. გამოძიება დაიწყეთ პასუხისგებლობა, რა პასუხისგებლობას. უმკაცრესად შეგიძლიათ პოსტივის რომ ეწოლა იგივე იმედის ჟურნალისტებზე. მართველი გუნდი მონაცემთა ბაზის შექმნის მიზეზებსა და მიზნებზე საუბრობს, კრიტიკული განცხადებები კეთდება ოპოზიციაში. შეგახსენებთ, ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს გადაწყვეტილებით პარტიული სტრუქტურების მეშვეობით შეიქმნება მონაცემთა ბაზა, სადაც თავს მოიყრის ინფორმაცია ყველა იმ პირის შესახებ, რომლებიც ძალადობაში, სხვა კანონსაწინააღმდეგო ქმედებებში, მუქარესა და შანტაჟში არიან ჩართული ან ამგვარ ქმედებებს საჯაროდ იწონებენ. სამწუხაროდ პრეტენზია გვაქვს ევროპულობას, მაგრამ ელემენტარული განსხვავებული აზრის მოსმენის შესაძლებლობა არ გვაქვს და მიმღებლობა არ გვაქვს. არასდროს არ ვიკადრებ იმას და არ გავბედავ, რომ ვიღაცას განსხვავებული მოსაზრება ჰქონდეს, პოლიტიკური შეხედულება და მას დავემუქრო ოჯახით, დავემუქრო შვილებით, აგრძელებენ იმ მეთოდებით მუშაობას, ბრძოლას, სადაც წესები არ არსებობს, ყველაფერს კადრულობენ. ეს არის ფაშიზმი, მეგობრებო, ლიბერალიზმით შენიღბული ფაშიზმი. შავი სიების გაკეთება არის კატასტროფა ამ ქვეყანაში. აზრად არმოსულია არავის არასდროს არცერთ ხელისუფლებას, არცერთ ხაზგასმულად ვამბობ, სახელმწიფო გადატრიალება რომ მოაწყოს ვიან გამსახურდიას დროს იმ ხელისუფლებასაც კი, ეს არის 37 წელი, ეკნება მხოლოდ და მხოლოდ უკუ ეფექტი, არა საზოგადოების დაშინების, არამედ საზოგადოებაში კონსოლიდაციის, ადამიანების ურთიერთ შეკავშირების და ჩვენი წმენის განმტკიცების, რომ ჩვენ საერთო ერთობლივი ძალებით მშვიდად და მტკიცედ უნდა მოვიტანოთ ცვლილებები ჩვენს ქვეყანაში. პლატფორმას აქ ერთ-ერთი მიზანი იდენტიფიცირება მოხდეს მოძალადეებისა, რომლებიც დღემუდამ იმაზე ფიქრობენ, როგორმე გამოიწვიო სამოქალაქოებრიობა ქვეყანაში. იქ მოხდებიან ის ადამიანები, რომლებიც ძალადობენ ყველაზე და ყველაფერზე. ფიქრობენ, რომ როგორმე ჩამოაქციონ ხელისუფლება, გამოიწვიონ ადამიანებს შორის დაპირისპირება, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები და მე ამ წელს შევუყურებ მათ შორის ამ რეესტრის გამოქვეყნებასაც ჩატარდეს მშვიდად. ფაშიზმზე გამარჯვებიდან 79 წელი გავიდა, ეს დღე ვეტერანთა კულტურისა და დასვენების პარკში აღინიშნა, სადაც ომის ვეტერანები შეიკრიბნენ და ომში დაღუპულ გმირებს პატივი მიაგეს. ფაშიზმზე გამარჯვების დღე ომის ვეტერანებს პრემიერმა, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ასევე თბილისის მერმა მიულოცეს. მთავრობის გადაწყვეტილებით ფაშიზმზე გამარჯვების 79 წლისთავთან დაკავშირებით მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები ერთჯერადი ფულადი სოციალური დახმარების სახით 2000 ლარს, ხოლო დაღუპულთა ოჯახის წევრები 1000 ლარს მიიღებენ. მიულოცო ვეტერანებს, პირველ რიგში ვეტერანებს,
მის მონაწილეობა მიიღო ფაშისტთა გამარჯვებაში ბრძოლაში და სულეს ოფლოს მინდა მიულოს ეს მნიშვნელოვანი დღე ყველასთვის. ყველას ულოცავ ამ დღეს ვისთვისაც ჩაგვრა, გენოციდი, ოჯახების გაუბედურება, ადამიანების მკვლელობა, უდესი ბოროტება. ფაშიზმმა ზოგადად მსოფლიოს დამანგრეველი შედეგები მოუტანა. ასევე ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე დაიღუპა. მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო ჩვენს გმირ ვეტერანებს, მინდა ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე უსურვო თითოეულ მათგანს. ზუსტად 79 წლის წინ ფაშიზმის დამარცხებაში უდიდესი როლი შეასრულეს ჩვენი სამშობლოდან 700,000-ზე მეტმა წარგზავნილმა ქალმა და კაცმა, რომლითგანაც 9000-ზე მეტი ვერ დაუბრუნდა თავიანთ ოჯახებს. დიდება ამ გმირთა სულებს, ვიზიარებ მათი ოჯახის წევრების უდიდეს დანაკარგს, დანაკლის და რაც უმთავრესია, სახელმწიფომ გამოხატა კიდევ ერთხელ თავისი პოზიცია და გაუორმაგდა დახმარებები მათ ოჯახებს. ვარ 98 წლისა. ბრძოლები გავლილი მაქვს ვარშავიდან პოზნანამდე და პოზნანში ვარ გაჩერებული სიცოცხლის ბოლომდე. ჩამოვედი 1956 ბოლოში. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოიგონებ ჩემს მეგობრებს, ამხანაგებს, ვინც ჩემთან ერთად იბრძოდა და აღარ არიან და მეც სახელზე სახლში რომ მივალ სადღეგელო დავლა მოსაგონად. ფაშიზმზე გამარჯვების 79 წლის თავთან დაკავშირებით გურიაში სახელმწიფო რწმუნებულმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მეორე მსოფლიო ომში დაღუპული გმირების მემორიალი ყვავილებით შეამკო გურიის რეგიონში. ორი ვეტერანი ცხოვრობს, რომლებსაც სახელმწიფო რწმუნებული სახლში ესტუმრა და გამარჯვების დღე პირადად მიულოცა. არაერთი ღირსეული ქართველი მამულიშვილის სიცოცხლე შეეწირა ამ გამარჯვებისთვის ბრძოლას. მე მინდა განსაკუთრებული პატივისცემით მადლობა გადავუხადო და დღევანდელი დღე მიულოცო მეორე მსოფლიო ომის ყველა ვეტერანს და ვუსურვო მათ ჯანმრთელობა, ხნეობა და დიდხანს სიცოცხლე. ქეც ვიხრით ყველა იმ გმირის წინაშე, რომლებმაც ეს ისტორიული გამარჯვება მოიპოვეს ჩვენი მსოფლიოსთვის. მინდა მიულოცო მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დღევანდელი დღე, უსურვო ჯანმრთელობა, ხნეობა და კეთილდღეობა. ევროპის დღესთან დაკავშირებით კი პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში მილოცვას აცხადებს. შალვა პაპუაშვილი წერს, რომ ევროპის ერთობა ემყარება სუვერენულ ქვეყანათა კავშირს, რადგან სწორედ თავისუფალ სახელმწიფოთა გაერთიანებას შესწევს ბოროტების დამარცხების ძალა. მეორე მსოფლიო ომის დამანგრეველმა ანტიჰუმანურმა შედეგებმა ევროპას გაერთიანების იდეა შთააგონა. ისტორიის მკაცრმა გაკვეთილმა ევროპის წამყვან ქვეყნებს მშვიდობისა და ახალი ომების პრევენციის მიზნით ერთობის აუცილებლობა უკარნახა. დღეისათვის ევროკავშირი 27 ქვეყანას აერთიანებს, რომელთა მიზანს მშვიდობის უზრუნველყოფა და ევროპელი ხალხის კეთილდღეობა წარმოადგენს. ევროპის ერთობა ემყარება სუვერენულ ქვეყანათა კავშირს, რადგან სწორედ თავისუფალ სახელმწიფოთა გაერთიანებას შესწევს ძალა ბოროტების დამარცხების. გილოცავთ ევროპის დღეს მჯერა, რომ საქართველო მალე შეუერთდება ღირებულებათა ერთობით ჩამოყალიბებულ კავშირს, სადაც თითოეული ქვეყანა თავისი თვითმყოფადობითა და ისტორიული გამოცდილებით შეიტანს წვლილს ევროპის მშვიდობის და წინსვლის უზრუნველყოფაში. ევროკავშირში გაწევრიანების მიზანი აუცილებლად მიიღწევა, ასეთია ევროპის დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მთავარი გზავნილი ილია დარჩიაშვილი. ქვეყნის ევროპულ მომავალზე საუბრობს, კანდიდატის სტატუსის მნიშვნელობას უსვამს ხაზს და აღნიშნავს, რომ ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოს ხელისუფლებამ თავის საკონსტიტუციო ვალდებულებად აქცია. დღეს ევროპის დღეა, დღე, როდესაც ევროკავშირის წევრ და კანდიდატი ქვეყნების მოქალაქეები ერთობას და მნიშვნელოვან თანაცხოვრებას აღნიშნავენ. დღევანდელი დღე მრავალ სახელმწიფო საერთიანებს ერთიანი ღირებულებების გარშემო და გვახსენებს საერთო მიღწევებს მშვიდობის განმტკიცების, ინსტიტუციური განვითარების, ეკონომიკური კეთილდღეობის ხელშეწყობისა და ინკლუზიური და ტოლერანტული საზოგადოების ჩამოყალიბების მიმართულებით. სწორედ ამ საერთო ფასეულობებს ეფუძნება ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციაც, რომელიც ჩვენი საგარეო პოლიტიკის უმთავრესი პრიორიტეტია.
Упромедиц. Еврокавширщи гацебрианеба сакартолос амжаминдолма хелисуфлебам тави саконституцио валдебулебат акция. Еврокавширщи гацебрианебис мизани ауцидеблат миихцеба. Амгзазе умнишнолованес цингададгмул набиш цармуадгенда 2023 წლის 14 დეკემბერს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, რომელმაც ევროკავშირთან ჩვენი ურთიერთობები ახალ სტრატეგიულ დონეზე აიყვანა და საქართველოს ევროინტეგრაციას შეუქცევად პროცესად აქცია. Საქართველოს მომავალი ევროკავშირშია და მას ალტერნატივა არ გააჩნია. Ჩვენ განვაგრძობთ ყოვლის მომცველი მომავალზე ორიენტირებული ევროპული რეფორმების დღის წესრიგის განხორციელებას და მტკიცედ გვზამს, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი წარმატებით დასრულდება, რაც ევროპულ დემოკრატიულ სახელმწიფოდ საქართველოს აღიარების თვალსაჩინო. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ევროპის დღეს, რომელიც ჩვენთვის ერებს შორის ჰარმონიული ურთიერთობების ურთიერთპატივისცემისა და თანამშრომლობის სიმბოლოა. Აღნიშნოთ ევროპის დღე და საქართველოს ევროკავშირის წევრობას ხელი ხელ ჩაკიდებულებმა მიუახლოთ. საქართველოს ევროპის დღეს ევროკავშირის ელჩი პავლ ჰერჩინსკი ულოცავს დიპლომატი ამბობს, რომ წლის ბოლოს ევროკავშირი გადაწყვეტს გადადგამს თუ არა საქართველო მომდევნო ნაბიჯს მისი წევრობისგან. საქართველო პირველად აღნიშნავს ამ დღეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსით. ეს მართლაც ისტორიული მოვლენაა ჩვენ საერთო ევროპულ გზაზე. საქართველოსთვის მიზანია ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი გახდეს, ისარგებლოს წევრობის ყველა პრივილეგიით და ასევე იკისროს ამ წევრობიდან გამომდინარე ყველა პასუხისგებლობა. ამისთვის საქართველომ ევროკავშირის ღირებულებების ძლიერი ერთგულება უნდა გამოავლინოს და საჭირო რეფორმები განახორციელოს. წლის ბოლოს ევროკავშირი გადაწყვეტს, გადადგამს თუ არა საქართველოს შემდეგ ნაბიჯს მისი წევრობის ისკენ. ეს შესაძლებლობა არსებობს სწორედ ახლა. არ გაუშვათ ის ხელიდან. ჩვენი კავშირის კარი საბოლოოდ ფართო დღია. გელოდებით. Ара რუსულ კანონს კანადაში. Ამ ლოზუნგით სამოქალაქო აქტივისტებმა კანადაში უცხოურ აგენტთა რეესტრის შექმნა გააპროტესტეს. Სამოქალაქო აქტივისტები და სტუდენტები კანადის სავიზო ცენტრთან შეიკრიბნენ და აღნიშნეს, რომ აგენტების შესახებ კანონ პროექტი კანადაში მიუღებელია და ამიტომ მოქალაქებს სრულ მხარდაჭერას უცხადებენ. შეგრებილებმა კანადის საკონსულოს თანამშრომლებს მიმართეს და კანონ პროექტის გაწევა მოითხოვეს, რომელსაც კენჭს კანადაში დღეს უყრიან. დღეს მოუვედით კანადის სავიზო ცენტრთან აქცია პერფორმანს სახით არა რუსულ კანონს კანადაში. ჩვენ არ გავარუსებინებთ კანადას და ჩვენ დემოკრატიის მცველები დავიცავთ კანადის დემოკრატიასაც. კანადის ხელისუფლებამ დაიწყო აგენტების კანონ პროექტზე მუშაობა. ჩვენ ქართველი ახალგაზრდები ვთქვართ კანადელი ახალგაზრდების გვერდით და ვაპროტესტებთ რუსულ კანონს კანადაში. მოუწოდებთ კანადის ხელისუფლებას შეწყვიტონ კანონ პროექტის მიღება. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. რეკლამის შემდეგ ეთერს ნატა მახვილაძე განაგრძობს სტუმრებთან ერთად. მე გემშვიდობებით.